დილა მშვიდობისა შემოგოგოებო. თუმცა ეს ვიდეო დილით არ გამოვა, ჩემთან დილა. 9 საკლია წუთები და მე მივდივარ ჩემ სამსახურში. რა ლამაზია პარკი, ნახეთ ჩემს უკან წვანი, წვანი მშვენიერ. 9 საკლია წუთები და უკვე ძალიან ძალიან ცხელა. მე თავზე ბენდენა მაქვს გაკრული. არ ვიცი, მე სამზარეულოში მგონია რომ თავზე უნდა გეფაროს, თუმცა მე მგონი სავალდებულო არ არის იქ. საკონდიტრო განყოფილებაში აფარეათ გოგოებს და აქეთ რაღაცა არ შემიჩნევია. თანამშრომლების სამზარეულოში. მე მაინც გავიკეთე, რა ვიცი და არ ვიცი სადა მაქ, მაგრამ ისიცა მაქ სპეციალური თავზე დასაფარებელი ბადე. მოკლედ ყველაფერი მაქვს. წინ საფარს იქ მოგცემ და მითხრას. მე სამზათავარს რომ ისა და თავდადებისთვის, ჩვენთან კონდიციონერია, ასე თუ ისე გრილა, იმიტომ რომ ღუმელებთან სხვანაირად ვერ გაჩერდება ადამიანი და წესი და რიგითაც არ შეიძლება რომ არ იყოს გაგრილება. საკონდიტრო სხვანაირად ვერ იმუშავებს. აი ესე. უკვე მოვედი. გისურვებთ კარგ დღეს. მეც ასევე მისურვებთ კარგი დღე. გაუძელით სიცხეს. სამსახურის შემდეგ არც ვიცი რომელ საათზე გამოვალ, აი დღეს გავიგებ რა დრო დამჭირდება ამ ყველაფრისთვის, ჩემი ვალდებულებების მოსათავებლად, ყოველდღიური ვალდებულებების. და როგორც კი გამოვალ, აუცილებლად შეგეხმიანებით კიდევ. კარგი დღე. კიდევ ერთხელ სალამი, შემოკარქებო, მე უკვე სამსახურში ვარ, ახსოვს გქმი, ახლა ცხარეცხვით მაგდებს ალბათ, იმიტომ რომ кай ხარისხის გახვია. მშვენიერი სამზარეულოა. სისუფთავე დამხვდა გაკრიალებული, მოილაპარაკე შევათანხმე დღევანდელი დღის სადილი დაგვექნება. თვითონ მოიფიქრეო რა გინდაო და მე გადავწყვიტე ჩემთვის რომ მე გავაკეთებ სიას. აი ესეც აპრობირებულ სიას რასთან როგორ და ავირჩევ თხომე უბრალოდ უკვე მზა კომპლექტს. აი დღეს მაგალითად მოვიფიქრეთ, ფარში მზად არის, ამ ფარს შევაზავებ და კატლეტებს შევწვავ და გავუკეთებ ორნაირ გარნირს, ციციბურა, მაკარონი. გავუკეთებ ასევე არ ვიცი ეს მოსასხმელი ესე ვთქვა, პადლი უკვე ტომატს გავხსნი წყალში და დავამატებ ხახს, ქინს, პიმპილს, მე მიყვარს ეს. გოგოები ძალიან თბილები და საყვარლები არიან. მე გავიცანი ადამიანის სალმით ვიცნობდი, მაგრამ რა თქმა უნდა არ ვიცოდი რომ აქ მუშაობდა. ამ ადგილას ვუმუშავია, ჩემ ადგილას. ადრე მე ხაო მეში გადავედიო ნახევარ ფაბრიკატებშიო. ოჯახი ვითო, როგორც სახლში, აი ესე იმუშავებო, არაფერი სასწაული მან დახდებაო. ხო და აი ეს არის დღეს ჩემი საქმე. ასევე ხვალისთვის ხორცი გამოვიღეთ, ხვალისთვის თუ ზეგისთვის, არ ვიცი მე ხვალა კარ ვარ. თუმცა შეიძლება ვიყო, არ ვიცი, ნახოთ. გამოვიღეთ ხორცი, ხვალისთვის ვინც იქნება ის გააკეთებს, რა მნიშვნელობა აქვს. და ასევე გუშინ ვინ იყო, არ ვიცი, ცოტა გამოუცდელი პატარა გოგო იყო და ჟოლოს მურაბა მოუხარშავს. და მაღაზია ხო არის, რაღაცა რჩება და არიყიდება და განაგაფუჭდა, მაგრამ ნუ ესეთი სასაქმელო ვიდი აღარ ქონდა ეთყობა და მოუხარშავს მურაბა და ძალიან თხელია, ის მურაბის გადადურებას მომიწევს. წყალი არ დაუსხიაო საერთოდ და ეთყობა ისედაც წვენ გასული იყო კენკრა და ძალიან ძალიან წყლიანია, აი კამპოტივით არის ამ პატარა კილებში და უნდა გადავადო. ძალიან ცხელა, მინდა გითხრათ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცხელა, აგერ არის კონდიციონერი ჩართული, მაგრამ всё, უკვე ვიცრემლები. ასე რომ აღარ არის სასიამოვნო ჩემი ყურება. ამ ეტაპზე სიახლეები გითხარით? შეგვიყვებით. ერთი მთა კოტლეტი. ციციბორა. აქ იქნება მაკარონი, აქ კიდევ იწება კოტლეტი. ეს ხვალისთვის არის. მალინის მურაბა გვაქვს მოსახარში. აი ასე. ნისამთავრებელია, თხელია. სალამი, ჩემო კარგებო. ბრუნდების სახლში.
აი ცი რა როგორ ვარ, ძალიან დაღლილი არა ვარ, კანცი გამწყდათქო ვერ გეტყვი. რა თქმა უნდა, ცხელა, იმიტომ რომ სამზარეულოა და გვერდზე საცხობია. ორი კონდიციონერი გვაქვს, მაგრამ მაინც ცხელა. თუმცა ჰაერია. ჩახტულობა არ არის. შაფში მინდა რომ შევიდე, რა თქმა უნდა. ჩუგა, ჩუგა მომყვება. მინდა რომ მოვთავისუფლდე, მოვშინაურდე. მინდა რომ წამოვწერთ 1.5 საათი, თუმცა აღარ მისავათებული დაღლილი არა ვარ. აი 1 საათიანი 1.5 საათიანი დასვენების შემდეგ კიდევ ძალიან ბევრ ამას გავაკეთებ. აი ესეთ ხასიათზე ვარ. ცოტა წელი დამეღალა, იმიტომ რომ ძირთადად ფეხზე ვიდექი. გავაკეთე ორნაირი გარნირი, გავაკეთე კატლეტი, როგორც გითხარით, ფარში მომცეს. მე არ გამიკეთებია ფარში, კარგი ფარში იყო ძალიან, თავისი გატარებული იქ იმისთვის. ნახევარ ფაბრიკატების განყოფილებაც ძალკია, სადაც ამზადებენ. ხო და იმის შემდეგ ჟოლოს მურაბა მომხარშე, ძალიან თხელი გამოუვიდაო, ვინც გააკეთა და ადუღდებაო და მართლა ადუღდებოდა. დავცალე ის პატარა ქილები, გავავლე, დაუმდუღრე ქილები და ვადუღე 1.5 საათი ალბათ. ოჰ, აი ეს მისიგნალებს ჩემი მეგობარი. ფეხით ნუ დადიხარო. სად მიდიხარ? სად? მოვდივარ. ცოტა ხანი შევწყვეტ მაუწყებლობას. მოკლედ აი ესე მაღაზიაში გამოვედით, სიგარეტი მინდაო ჩემმა მეგობარმა და ერთად მივდივართ სახლში ახლა. ხო და შევწყვიტე ბოდიში. თხრობა. აი ეს ჟოლოს მურაბა დავამთავრე, ჩავესხი. რა გავაკეთე კიდე დიდი საზამთრო ამომიგორეს და დავჭერი. ჭურჭელი რომელშიც ვამზადე. მე თვითონ გავრეცხე, თეფშები ყველამ თავთავისი თვით თავად მოიწესრიგა, მე გამოვგავე, გამოვწმინდე, გაზი მოვაწესრიგე და რაღა დარჩა ახლა. შევედი მე მენეჯერს დაველაპარაკე, ხვალ დასვენების დღე მაქვს, ზოგიერთ კვირა დღეს ვიმუშავებ მეთქი და ზოგიერთზე დავისვენებ მეთქი. ხვალ მე უთხარი კონკრეტულად მჭირდება დასვენება, იმიტომ რომ ამაღა მივდივარ მაშინ თქო, თბილისში თქო, ღამე თქო. კარგიო მითხრას და აი ესე ძალიან კარგი სტაფია. გოგოები არიან, აი ძალიან შინაურები, ძალიან შრომელები, ძალიან სუფთები, აი უკონფლიქტოები, იცით, აი ვერ ეგუებიან თავის იმაში ჯგუფში, ესეთ რაღაცა არასასიამოვნო საქციელს და არც თავის თავს აძლევენ ამის უფლებას და ვინც ესე იქცევა და ისინი კიდე საერთოდ ვერ ძლებენ ამათთან და აი რაღაცა კარგი კოლექტივია შემდგარი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ჩავჯდები ამ სიტუაციაში. მაღაზიის მეპატრონემაც ვკითხა, რომ როგორი დღე გქონდა. მე ვთქვი, ძალიან ნორმალური ორ შაბათიდან მაღაზიაც დავტვირთოთ უკვე მზასაჭმლით, თქო, 1-2 საათი დიდხანს რომ დავრჩე, ამაში რა თქმა უნდა თანხას დამიმატებს. დავამატებ იმას, დახლს შევავსებ, ერთ დახლს შევავსებ, აი სალათებით, რაღაცა სადილებით, იმიტომ რომ აგერ სკოლაში რემონტია, ხელოსნები მუშაობენ და კოლექტივი ძალიან კარგი ზურა, აი მშვენიერი, ამას უყვებოდი ახლა ჩემ გამომწე. აი ესე ჩემო კარგებო, ამ ეტაპზე ეს არის სიახლე, მივდივარ ახლა საფლში, მეც ნასადილები ვარ, არავარ მშვენიერი, გოგოებთან ერთად მეც ვისადილე, ყველაფერს რა მოვჭი. უბრალოდ საფლში მოვწესრიგდები, მოვთავისუფლდები, ცივწყალს დავლებ და დავისვენებ, სანამ ასიკოს ჩამოსაყვანე წახთ. ესე 9-ზე ვგეგმავთ და რო არ დაგვცხეს, მაგრამ მე ეჭება რომ რაღაცა შეღავათ იყოს. ნახოთ, ასე რომ საღამოსკენ შეგეხმიანებით. ახლა ჩვენ გვაქვს რომელი საათი გვაქვს? 5 ხდება. 5 ხდება უკვე. 5 ხდება და ესა. დასასვენებლად დრო არის. აბა, ჩემო კარგებო, შევხვდებით საღამოსკენ. რაღაცა მინდა თქვა, დავაფიქსირო ჩემი აზრი. ამ წუთას დაუბლოკე მაყურებელი, რომელსაც გულზე მოხვდა ჩემი ნათქვამი გუშინდელ ვიდეოში, რომ არ მომწონს წარწერა ოსური ხაჭაპური.
კომენტარი იყო ასეთი, ორი კომენტარი იყო, ორი ცალცალკე კომენტარი იყო. აბაოსებს კითხეო თუ უყარხარო. იმიტომაც გაქ ცოტა ნახვა, რომ ცუდი ენა გაქ და აუცილებლად ამას ვიზავო. შენი გამომწერი ვარ, გიყურებდი, მომწონდიო და ახლა აღარ გიყურებ, აღარ მომწონს და გამოწერაზეც უარს ვიტყვიო. მე არ მithkwams, რას ნიშნავს აბა ოსებს თუ უყარხარ? მე არ მithkwams, ოსები არ მიყვარს მე. ეგეთი სისულელი არ მithkwams. მე შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოში. მე ვთქვი, რომ არ მომწონს წარწერა ოსური ხაჭაპური. მე ვიცი, რომ ხაბიძგინას ოსები აკეთებენ არაჩვეულებრივად, არ ვიცი ზუსტად ეს არის არი თუ არა მათი ნაციონალური ეროვნული კერძი, ვერ გეტყვით, მაგ მხარეში რო კეთდება, ვიცი, მაგრამ რამდენად მათი არ ვიცი, მე არავარ სპეციალისტი, არავარ მე მისი გასტრონომიული მკვლევარი და გასტრონომიის ისტორიკოსი, მაგრამ მე ვთქვი, რომ არ მომწონს წარწერა. ოსური ხაჭაპური, როგორც ესეთი თავად ფრაზა, არის ძალიან არასწორი და გაუმართლებელი. ხაჭაპური არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული. არ არსებობს ოსური, ფრანგული, ჩინური, სომხური, თუმცა ერევანში ცენტრში ნახავთ ნასტაიაში არნავსკი ხაჭაპური წერია და ნასტაიაში არნავსკი ჩურჩხელა და ეს ქართველების მინუსია, რომ ესეთი რაღაცები ხდება. მე უბრალოდ ვთქვი, რომ ოსური ხაჭაპური არ მომწონს, უნდა ეწეროს იმას ხაბიძგინა და არა ოსური ხაჭაპური. ხაჭაპური ოსური არ არის. რუსები მაგალითად და მოსკოვშიც ყველა ამ საცხობს აწერია ასეტინსკიე პირაგი. ოსური გამომცხარი, მაგრამ არა ხაჭაპური. ეს მე თუ მკითხავთ, არის ჩვენი ეროვნული კერძის დაგმინება. რა შეეხება ოსების სიყვარულს და არსიყვარულს, ამაზე საერთოდ ჩვენ ვიდეოში ლაპარაკი არ ყოფილა. მე თავად დავბლოკე ქალბატონი, მე ვერ მიყურებს ის, ვერ მასიზავს, რა ქვია, კომენტარს ვერ დამიწერს. ვერთმა კარგად ამყოფოს, უბრალოდ მე ჩემი აზრი დავაფიქსირე. შემსაძლებელი შენ как тбилиси? მცხეთის მისადგომებთან ვართ. უუ, გრძელეს საწოლში. ასე რომ ნახეთ რა ლამაზი მთვარეა. თუმცა რა დროს ესთეტიკა, როცა როცა ესე მივჩოჩავთ უკვე რამდენი ხანია, 20 წუთია. აი ზემოთაც ხიძეც. ანუ შოთა კიდოთ. Сейчас мы будем проезжать, посмотришь, мешки положили на одну сторону и не ремонтируют и ничего. Просто дерс мешок, мешок рядом с ощущением. И сада, и ракве, и бодзебит гал. Что за фигня? Нахера вы так людей не чувствуете? Убумацкий тави замоко, рарис, ранайрад мимдиварто. Цали далия да цевс джерджеробит да. Родис атехавс, эфас да тирил сарвиц.